გამარჯობა, მეგობრებო, ბევრი ლაიქები და კომენტარები. 1 2 3 4 5 იმედია დაალაიქე და რა თქმა უნდა 1000 ლაიქის მერე იქნება მეორე ნაწილი. აბა, დღეს ვირჩევთ იმას, თუ სად მიყვარს ყოფნა, ანუ ჩემი სულის ყველაზე კარგი ადგილი, სადაც მშვიდად ვარ, სადაც კარგად ვარ. აბა, ვნახოთ რა ხდება და წავიდა. სადმე ბუნებაში მიყვარს ნამდვილად ძალიან, სადაც ნაკლები ხალხია, სადაც სიმშვიდეა, სიწყნარეა და რა თქმა უნდა სისუფთავეა. იქნება მეორეზე. შემდეგ საწოლში ყოფნა ვის არ უყვარს ეხლა ბევრი ძილი და ასე შემდეგ. კი ბატონო, მესამეზე. შემდეგ ocean არა, წყლის მეშინია ძალიან, იმიტომ რომ ცურვა არ ვიცი და ასე რომ არ მინდა. მოდით, წყალი არა, ნამდვილად წყალში ყოფნა არ მიყვარს, მეცხრეზე იყოს. შემდეგ bathroom, ანუ ჭუპა-ჭუპა ყველას უყვარს, ასე რომ არ ვიცი, მაგრამ ჩემი საუკეთესო ადგილიაო, ნამდვილად ვერ ვიტყვი მეექვსეზე. შემდეგ street corner, ქუჩის კუთხეში. What? საერთოდ ვინ მოიფიქრა ეს? No, მერვეზე. Pool. ისევ და ისევ ცურვა არ ვიცი და ამიტომ ბასეინთან უბრალოდ ესე წამოვწვები და რუჩს მივიღებ. მარტო მაგიტომ. მეშვიდეზე იყო Sky. Bath tub. მიყვარს ესე წამოწვლა და უბრალოდ დავუშვათ თბილ წყალში წიგნის ხელში დაჭერა და ნუ ეხა კოქტეილი თუ კიდე რამ, რა თქმა უნდა ეს უკვე ძალიან ისეთია. ფაქტიურად არარეალური, მით უმეტესად როცა ბავშვები არიან სახლში, იმიტომ რომ ვინ დაგაცდის, თორე მიყვარს კი ბატონო მეოთხეზე. შემდეგ shower, კი, შხაპი მიყვარს ძალიან, მაგრამ პირველზე და მეათეზე ვერ დავაყენებ, მოდით ეს იყოს მეხუთეზე, პირველზე იქნება jar? რაო? არა, და პირველზე იქნება რატო? არა, არ მინდოდა ეს. ბევრი ლაიქები და კომენტარები, 1000 ლაიქის მერე იქნება მეორე ნაწილი. მოდით ძალიან ვიაქტიუროთ და ვნახოთ მეორე ნაწილში რა იქნება. რა თქმა უნდა, გამომიწერე რომ არ დამკარგო და გელოდებით ძალიან სწრაფად მეორე ნაწილში დროებით.